პრობლემოც სკული როგორ გვეუბნება, ნუ თუ არ იცით, რომ ვისაც თავს მისცემთ მორჩილებისათვის. საინტერესოა, თითქოს შესაძლებლობას არ გიტოვებს, არა კაცო, მე არავის მორჩილი არ ვიქნები. პრობლემოც სკული არც კი განიხილავს იმ შესაძლებლობას, რომ შენ ხარ და არავის მორჩილი არ ახარ. სხვათაშორის ეს უფლის სიტყვები, როცა ფარისევლებს ესაუბრება, იქაც ძალიან კარგად იკითხება ეს ქვეტექსტი. ანუ ადამიანი შეუძლებელია, რომ ვიღაცის მორჩილი არ იყოს. არავის მორჩილი მხოლოდ ღმერთია, ერთი ღმერთია, რომელიც შიდა ცხოვრებაში მაინც ატარებს აი ამ განსაცვიფრებელ სათნოებას მორჩილებისას, როდესაც ყოვლადწმიდა სამების პირნი შიდა ცხოვრებაში, ერთი არსება ღმერთი შიდა ცხოვრებაში, ერთმანეთს მორჩილებენ, რომლის ლუსტრაციას გამოვლინებაც მოხდა, როდესაც ძეღმერთი ადამიანად მოვიდა. ეს განსაცვიფრებელი რამ არის? ანუ მორჩილება თავად ღმერთისთვისებაც არის, ოღონდ შიდა ცხოვრებაში, თორე სამყაროს მიმართ ღმერთი ვისი მორჩილია. ხო და აი ადამიანი შეუძლებელია, რომ მის გარეთ ყოფი რაღაცის მიმართ მორჩილი არ იყოს, იმიტომ რომ ღმერთი არ ახარ შენ. და ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, ვისაც თავს მისცემ მორჩილებისათვის, ნუ თუ არ იცით, თითქოს ესეთი მამხილებელი შემარცხვენელი ტონი არის, იკაცო, ვისაც შენ თავს მისცემ შენინებით მორჩილებისათვის, იმისი მონები ხარ. და როდესაც თავისუფლებაზე ესაუბრებოდა უფალი იუდეველებს, ჩვენ არავის მონები არა ვართ, თავისუფლები ვართ, იძახდიან. და უფალი განუმარტავს, ვინც ქმნას ცოდვა, მონაა ცოდვისა. და აი პავლე მოციქული ამას იმეორებს. ცოდვის მონები არჩევანს გვიკეთებს. ან ცოდვის მონები ხართ სიკვდილისათვის, და აქ მარადილი სიკვდილი გულისხმება, ან მორჩილების მონები, და აი გულისხმობს ღვთისადმი მორჩილებას სიმართლისათვის. თუ გინდა რომ სიმართლეს ატარებდე. ამიტომაც არ არის სანდო ადამიანური სიმართლე, იმიტომ რომ ადამიანური სიმართლე არის იმ ადამიანში, როგორც წესი, ვინც ცოდვის მონები ხარ. ცოდვა მაინდამაინც ზიგი კაცის კლა ხომ არის გულისხმება, ან თქვათ ქურდობა, ან რაღაც ესეთი. ნებისმიერი ვნება, რომელიც ჩვენში არსებობს. განკითხვის, მრისხანების, შურის, ანგარების, პატივმოყვარეობის, ეგოიზმის, ნებისმიერი გამოვლინება, სულ მოკლეობის, შიშის, რომ შიშარა რო ხარ, დიდება რო ქსურს, შენი ცრუ წარმოდგენების, შენი ოცნებების ტყვერო ხარ, ხორციელი სიამოვნებების და ასე შემდეგ, ნებისმიერი პატარა გამოვლინება საკმარისია, რომ შენ იყო მიწიერის მონა, ამასოფლისულის მონა. და მაშინ, შენ სიკვდილს ატარებ, ანუ შენში ღვთაებრივი სიცოცხლე არ არის, ამიტომ შენ სიმართლეს, ჩემი სიმართლე, სასაცილოც კი არის. ამიტომ ამბობთ სულ, სახარების სიმართლე, მუდმივად გადამოწმება, ჩემი სიტყვისა, ჩემი ქმედებისა, ჩემი აზრისა, მუდმივი გადამოწმება, საღვთო სიმართლესთან, ანუ სახარებასთან. და ამ შემთხვევაში მე ვემორჩილები, მონა მორჩილებისა, ვემორჩილები ქრისტეს. და შესაბამისად უკვე ჩემი სიტყვა მართალი იქნება.